こんにちは皆さん、テリチャンネルのテリです。テダです。いつも動画を見てくれてありがとう。今日はですね、少し大事なお話があります。まずはこのビデオをご覧ください。Gavarjugo ყველას, konnichiwa minasan. Nano desu. თამერაです. დედა, ტერი, ჰინატა გვენატრებით და ჩვენს გვინდა თქვენთან რო ვიყოთ. მეცარი. მოკლედ, ჩვენ დღეს გვაქვს ორი ამბავი, ერთი კარგი და ერთი ცუდი. ცუდი ამბავით დავიწყოთ. ცუდი ამბავი არის ის, რომ ჩემი ვიზა დაუვარდა. ასე რომ ამ ჯერზე მე ვერ შევძლებ სამწუხაროდ იაპონიაში წამოსვლას. ეხლა ძალიან ვცდილობ რომ ვიყო პოზიტიური და არ მინდა რომ რაღაცა ცუდი აურა ეს მოწყენილობა გადმოვიდეს ეკრანიდან, ამიტომ რაც შეიძლება მეც გავიღიმებთ. სამწუხაროდ ჩემი წამოსაც არ გამოდის, იმიტომ რომ მარტო მე შინია და ჯერ არ მიგზავრია, მაგრამ მაქვს ასევე მეორე მიზეზიც. ჩემი ვიზა რომც მოსულიყო, თამერა და ნოა მაინც ვერ შეძლებდნენ იაპონიაში წამოსვლას. და ეს იმიტომ რომ თამერა არის ფეხმძიმე და ველოდებით პატარა ბაიას, რომლის კესიც ჯერ არ ვიცით, თუმცა გაჩნდება ნოემბერში. კი ბატონო. და იქნებ მე პატარასთან ერთად გესტუმროთ. იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში, რომ ისევ ასე არ გაიწელება და დიდი ხანი არ დასჭირდება ამ ამბავს. I'm really hoping that someday I'm gonna be able to visit Japan again because every day, every second I'm missing about Japan. I love everyone and I appreciate everyone who supports us always. Thank you so much. Minasan, itsumo arigatou gozaimasu. Please continue to support my sister and my mom. Let's hope that we will meet soon in Japanese izakaya. სხვათა შორის არ ვსვავდი, მაგრამ დღეს ეთჭი გაგვინოდავლიე, იმიტომ რომ ეს ვიდეო გადაგვეღო. იმიტომ რომ სულ მეტირება რამდენჯერაც ვახსენდება რომ ვიზა არ მომწეს. მარტანე. ეხლა შევქინა და საჩვენე. აი ნუ უნდა აწყოს ეს. აწყებიდი? Aniakhat. ნახე მწვანე. ოჩ. და? თავზე? მოიგე, მიდი. ურა! ვის? დააჭირე. ოჩა! აი ნუ მომრავს. Gutiana. Gutiana. Oya Gutiana. Alagi. ご覧の通り、私の姉さんたちが日本に来る予定だったんですけど、日本の観光ビザがおりませんでした。日本で家族みんなで過ごすビデオを楽しみにしてた皆さん、本当にごめんなさい。Many people might think why, but usually getting a Japanese visa is very hard. Even you are getting just a tourist visa, they are checking it very carefully. Of course, Nano doesn't have any criminal record or illegal stay in Japan, so it's not that kind of problem. And when visa is denied, usually they don't tell you exact reason why it got rejected. And it's not only about Japan, but many countries do the same. 今回は私たち家族の認識が少し甘かったと思います。今まで何も問題もなくビザが取れていたことが当たり前で思ってたんですけど、今後このようなことが起きないようビザの審査についてしっかり勉強して次はより丁寧に準備していきたいと思います。შენ როგორ გრძნობა თავს ამ ყველაფერთან დაკავშირებით? წევდიან აღგრძნობ თავს, იმიტომ რომ დიდი ხანი გეგმავდით ამ მოგზაურობას ერთად და არ გამოვიდა ეს ნებრალი იმაში არის, რომ დიდი მოლოდინები გქონდა და ისე რომ არ მოხდა 100%-ით ყველაფერი, უფრო მეტად დაგვწყდა გული. მაგრამ მაინც ამდენი ცუდი ამბის მერე ძლივს ერთი დიდი ახალი ამბავი რო გავიგეთ, ძალიან გაგვეხარდა და სხვათა შორის ძალიან შოკირებულები ვიყავით ყველანი. მაგის გარდა ყველაფერს ველოდებოდი. კი, არანაირად ველოდებოდით ამ ამბავს, მაგრამ მართლა ძალიან გამიხარდა და ცოტა დაუშვიდით ამ სტრესული სიტუაციის შემდეგ. ამ წლის დასაწყისში ძალიან ყველაფერი ეს ორი იმედ გაცრუება. და შემდეგ ეს ვიზა რო არ მისცეს ძალიან ხო, არაუშავს. მამა ასობი ნანო კოტოში მაშტემას. მოკლედ იმ წლების მერე რაც ჩვენ გამოვიარეთ ერთად და გადავიტანეთ, დიდი ხანია ესეთი იმედგაცრუება, ეს ზედიზედ არ ყოფილა. ნანოს
შესახებ და შემდეგ ეს ვიზა. ხო ძალიან ცუდი მომენტია. ხო და იმედი მაქვს რომ მომავალში ეს ყველაფერი გამოსწორდება. დიდი იმედი მაქვს ამის და ამ ხრივ რამე პრობლემა აღარ შეგვექმნება. ეხლა რაც შეეხება ამბავს რომელმაც ყველა გაგვახალისა, ეს არის პატარა ბაია. როგორ დაიბადება ერთი სული მაქვს ვინ იქნება? ალბათ ისიც ნოასავით ცელკი იქნება და მე ორმაგად გადავდგავდი. Interesting. Tamara and Nika, when they first planned baby, it was hard for them to achieve their goal because they were trying it for almost a year. そしてやっとできた最初の子供はノアでした。だから they were planning to have a second baby, but they didn't know it would happen this fast. So this news was even very like a shocking, but in a good way. ამის დასასრულს ეს ყველაფერი. For Tamara and Nika as well. だから本当にみんなでびっくりしたんだよ。If I knew that when I called Nana on FaceTime and she would tell me this kind of crazy news, I would definitely take a video. だけど全然めっちゃ電話してタメラが妊娠だよって急に言い出したから私たちはすごいびっくりした。ეჭვი მაქვს რომ ის პატარაც ეხლა რომ მოდის და გზაშია უკვე აწყობს გეგმებს. როგორ დაგვამხოს სახლი თავზე და ასე შემდეგ. თავარია იყოს ჯანმრთელი. პირველ რიგში თავარია იყოს ჯანმრთელი, არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება გოგო თუ ეს იქნება ბიჭი, აი არა ჯანმრთელი იყოს და სიკეთის ფეხით შემოსული იყოს ამ სამყაროში. ჯერ თაკოს ამბავი რო გავიგე, სულ პირველის გამახსენდა მე რო დავჭი კი, ეხლა შენც არ გამოგვიდება რომ მალევე უკვე შენიც იყოს. ხო და ჯერ ჰინატასაც ერთი სული მაქვს როგორი რეაქცია ექნება პატარა ბავშვზე და მე მაგის მიხედვითაც მეც დავგეგმავ რა როგორ გავაკეთო. 本当に嬉しかったよかったわ。タメラが初めて妊娠した時、私に言ったのはトルコでした。そしてI was in the cafe and I cried so much. 今回はビデオが撮れなかったんですけど、家族で私たちはみんなでこんな感じで抱きました。前みたいに。მოუთმენლად ველოდებით ყველა. ესეც ჩვენ გავიგეთ რამდენიმე დღეა სულ. ზუსტად ნანოს რო უარი მოვიდა ვიზაზე. იმავე დღეს გავიგეთ. თქოს რაღაცა გამამხნევებელი ის იყოს ყველაფერი. Because of this old situation, there is one more thing about mom. ママのオリジナルプランはタメラと一緒に日本で1ヶ月泊まる予定でした。でもちょうど今日の朝に私はカタル空港からメッセージもらいました。ママのチケットはキャンセルされたって書いてた。今のイランとアメリカの状況のせいです。そしてこれで私たちはまだ予定に合わせてზუსტად არ ვიცით ჯერ კიდევ დედა რამდენი ხანი იქნება იაპონიაში, მაგრამ დიდი შესაძლებლობა არის იმის, რომ 3 თვე დარჩი აქ. Yeah, we don't have anyone who will go back to Georgia this timing, and it's also very hard because of all these airplane situations. Staying in here 3 months is very good that we will go back together, so mom will have no worry about going back. რა თქმა უნდა, კარგი მხარიც აქვს მაგას და რა თქმა უნდა, ცოტა მინუსიც აქვს იმ მხრივ, რომ შენ სამსახურზე ყველა მიცოდა რომ მიდიოდი იაპონიაში ერთი თვე, თუმცა ამ ყველაფრის გამო ცოტა რისკი არის სამსახურის დაკარგვის. მაგრამ იქაც დარწმუნებული ვარ დეტალურად რომ ავუხსნით ყველაფერს, რომ ასეთი დაძაბული სიტუაცია არის. წესით მაინც არ უნდა იყოს დიდი პრობლემა, მე ასე ვფიქრობ, ასე მგონია რომ შენი უფროსი გაიგებს ამ სიტუაციას. ხო, ცოტა მეც ამაზე ბევრს ვფიქრობ, ხოლმე, იმიტომ რომ სრულიად შეგვეცვალა გეგმები ყველა გადასახედიდან. I learned a great lesson from all this experience. I was also so excited when Tamara got visa that like we would all go to Japan together. At this situation, we still don't know when we'll be all family trip together in Japan because Tamara is now pregnant, as you know, and we have to wait child to be the safe age to travel with plane. We have to wait a year or more maybe. So let's see. いつも応援してくれて本当にありがとうございます。これからもよろしくお願いします。では、ということで今日のビデオはここまでです。最後まで見てくれてありがとう。次のビデオでお会いしましょう。またねー。